თენგვის მოგესალმებით. ბატონ თენგვის და ნამდვილ მიმნიშვნელოვანი კითხვა მაქვს თქვენთან. უპირველეს ყოვლისა თქვენ როგორც ექსპერტმა გითხარით თქვენეული შეფასება რა მოხდა ნატოს ვაშინგტონის სამიტზე ჩვენთან იმართებაში და რაც მოხდა რატომაა ეს საქართველოსთვის მოდი თამამად ვიტყვი ტრაგიკული და ჩემი აზრით კატასტროფულიც კი სალამშვიდობით მოგესალმებით და მიესალმებით ნატოს სამიტის შეფასება ძალიან რთულია იმიტომ რომ მე არ მახსოვს ესოდენ ცუდი სამიტი ჩვენთვის ცუდი გულისხმობ იმ ყველა შედეგით რაც დადგა და არასოდეს ყოფილა ის რომ საქართველო ფაქტიურად არ არის მოხსენიებული სამიტის შემაჯამებელ დოკუმენტში მხოლოდ ერთი ფრაზა არის სადაც მოლდოვასთან ერთად ვართ მოხსენიებული რომ მოუწოდებთ რუსეთს გაიყვანოს თავისი სეკურში შეიარაღებული ძალები საქართველოს და მოლდოვის ტერიტორიიდან. სრულიად წარმოუდგენელია, სრული კოლაფსი არის და არაერთხელ თქვი და დავწერე კიდეც რომ ერთი ხელის მოსმით წყალში ჩაიყარა უზარმაზარი შრომა რაც 10 წლეულების განმავლობაში იქნა გადაწეული და ჩვენ ყოველთვის ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევდით წინ და ძალიან სერიოზული დინამიკა ჰქონდა როგორც პრაქტიკული დახმარების თვალსაზრისით ასევე იმ პოლიტიკური მხარდაჭერის კონტექსტში რასაც ყოველი სამიტიდან სამიტამდე ღებულობდით ნატოსაგან და ყოველთვის ცდილობდით რომ აის გზა რასაც ქვია ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის გზა შეგვემოკლებინა ხო დღეს გადავარდით ძალიან უკან თენგის ეს როდესაც ვამბობთ რომ 2002 წელსაც კი ბძანეთ კი ბატონო უკაცრავადია ალბათ 2002 წლიდან როდესაც განაცხადი გააკეთა მაშინდელმა პრეზიდენტმა შევარდნაძემ აი იმაზე უკან გადავარდით ახლა ეს ჩვენ გადავარდით და ამოყვინთვის შესაძლებლობა არ ანაკლებად გვაქვს. უფრო რო დავაკონკრეტო, რამდენ როდესაც ამოყვინთვის ჟამი დადგება, რამდენად სწრაფად შევძლებთ ჩვენ ამოყვინთვას. იმიტომ რომ თქვენ თუ ასიაფასებთ, რომ 2002 წლამდე ვითარებაში გადავარდით და არსებითად მე გეთანხმებით, 2002-დან 2024-მდე გასულია სრული 22 წელიწადი. და ჩვენ თუ 22 წელით დავიხიეთ, 22, 24, 25 წელით დავიხიეთ, უკან მე არ ვიცი სიმართლე გითხრათ, რამდენ ხანში აღმოფხვრით იმ და დროით დანაკარგს, რომელიც ჩვენ ახლა დაგვიდგა. მითხარით თქვენი პროგნოზი, ამიტომ რომ ნდობა სიმართლე გითხრათ, ნაკლები იქნება სახელმწიფო, ქართული სახელმწიფოს მიმართ, ხო, ასეა? რა თქმა უნდა. ძალიან ძნელია დღევანდელ დღეს ამ პროგნოზის გაკეთება და გეტყვით რატო, იმიტომ რომ დაანგრევა და გაფუჭება არის ძალიან ადვილი, მაგრამ ამოსვლა და თუნდაც იმ ნიშნულამდე მისვლა, სადაც თუნდაც 2018 წელს ვიყავით, არის ძალიან ძნელი და დამოკიდებულია რამდენიმე ფაქტორზე. პირველი თქვენ უკვე ახსენებთ, ეს არის ის, რომ დაკარგული ნდობის აღდგენა არის ძალიან რთული და ძალიან რთულია თქვა, ვიცი რა, გუშინ მე ასე ვიქცეოდი და დღეს აი უცებ გამოსწორდი და არაჩვეულებრივი და ძალიან კარგი ვარ, ეს ერთი. მეორე, ყველაფერი დამოკიდებულია ბევრ რამეზე, საერთაშორისო პოლიტიკაზე, გეოპოლიტიკაზე, კონიუნქტურაზე, კი ბატონო. ყველაფერზე რა მდგომარეობა იქნება იმ დროს ზოგადად ევროპაში, შეერთებულ შტატებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ესე არ არის რომ ხვალ შეიძლება ხელისუფლება და ყველაფერი იქნება კარგად. არა, ჩვენ ძალიან თუმცა ბატონ თენგის მესმის აბსოლუტურად გეთახმებით, მაგრამ მეორეს მხრივ ნატოს სამიტის ზეგანსტილი ფიასკო ქართული სახელმწიფოსი არის ერთი ამბის ერთი ნაწილი, უფრო ერთი ჯაჭვის ერთი რგოლი, ერთი კომპონენტი ასე ვიტყვი. კი ბატონო. გაფუჭებული ურთიერთობები არის დასავლეთთან, გაფუჭებულია ურთიერთობები დასავლეთთან, ეს ფაქტია. რამ შეიძლება შეაჩეროს საქართველოს ეს ვარდნა უფსკრულში და დროფსკრულისგან მივექანებით? ეს არის კითხვა და არის თუ არა ამ თვალსაზრისი და არჩევნები როგორც ასეთი ერთ-ერთი ან უმნიშვნელოვანესი საეტაპო ამბავი ჩვენს თანამედროვე ისტორიაში და ამ ამბავში, ამ პროცესში.
ერთ-ერთი არა, ერთ-ერთი არა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გეტყვით იმასაც, რომ გარკვეული ნაბიჯები, რასაც იყო ლაპარაკი თუნდაც ევროკავშირის კონტექსტში, თუნდაც ცალკეული სახელმწიფოების მხრიდან ქართული ოცნების მიერ ბოლოს მიღებულ გადაწყვეტილებებზე რეაგირების კონტექსტში, გარკვეული ნაბიჯები არ გადაიდგა, გამომდინარე სწორედ იქიდან, რომ ისინი დარწმუნებული არიან, რომ საქართველოს მოქალაქეები კიცეთ დგანან ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანზე და რომ შესაბამისად ისინი გააკეთებენ ყველაფერს ამ არჩევანის დასაცავად. თუ ჩვენ დავრჩით იმ რეალობაში, რა რეალობაშიც გვყავართ, როდესაც ხელისუფლება არის სრულიად ნდობა დაკარგული, როდესაც ნატოს სამიტი თქვენ მართალიძანეთ იყო ერთი გოლი, იმიტომ რომ ეს იყო სრულიად ლოგიკური შედეგი იმ საგარეო პოლიტიკის, რასაც ბოლო პერიოდში ვაწარმოებთ, ხო, ყველა სტრატეგიულ პარტნიორთან შევედით უაზრო კონფლიქტში, რაღაც უაზრო დისკუსიაში, დავადანაშაულებთ შეთქმულების თეორიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არ გვიმუშავია არც ერთ დედაქალაქთან და თუ შესაბამისად რა უნდა მიგვეღო. ამიტომაც ეს არჩევნები, ეს არ არის უბრალოდ დავუშვათ პარტიებს შორის რაღაც ხელისუფლების გაყოფის თემა, არამედ საუბარი არის იმაზე, რომ დარჩება საქართველო იმ კურსის ერთგული, საიტყენაც მივდიოდით 10 წლეულების განმავლობაში და რაზედაც ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებები, თუ ჩვენ სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ აქ სახელმწიფოებრიობაზე ალაპარაკი და არა მხოლოდ დასავლურ კურზე, თუ ჩვენ სახელმწიფოებრიობას უქმნით ძალიან სერიოზულ პრობლემას და ვაყენებ იმ დარტყმის წინაშე, რასაც ქვია დასავლეთის პოლიტიკური მხარდაჭერის გამოცვლა და ერთიერთზე რუსეთთან. და რუსეთთან ერთიერთზე დარჩენა შესაბამისად ნაცრისფერ ზონას დავარქვევთ, რუსეთის უკანა ეზოს, ბოსტანს თუ კავკასიის ბელარუსს, ეს ცალკე ამბავია და ინდივიდუალური შესაფასებელია, ხო? მაგრამ მეორე მხრივ თქვენ კი რეალისტურად აღწერთ ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე მხრივ მაგიდაზე დევს მეგობარი აქტი, რომელსაც ორი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი აქვს. ერთი კომპონენტი არის და სანქცირება, როგორც ამ თემაზე მე არ ანაკლებად მინდა საუბარი, და მეორე კომპონენტია შესაძლებლობებს გვიხსნის ის, ეს მეგობარი აქტი. და რა შემთხვევაში გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობებს, ესეც უნდა მითხრათ, იმიტომ რომ ნახეთ, უფრო სუსტირო ვიყო ფორმულირებაში, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ძალიან რთული იქნება ამ დაკარგული წლების აღმოფხვრა, მაგრამ მეორე მხრივ ამერიკელები გვეუბნებიან ამ მეგობარი აქტის ამ ნაწილით, რომ თუ თქვენ დასავლურ კურსს დაუბრუნდებით, ჩვენ არნახულ შესაძლებლობებს გაგიხსნით და აი ამ დაკარგულ წლებს უკან რომ გადახდით 25-28 წლით, ამას მალევე აღმოგაფხვრევინებთ. მართებული სიტყვა ალბათ. ხომარჩდები ამ შეფასებაში და მეგობარი აგზეს მესაუბრეთ ამ ნაწილში, ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილზე. აქ ორი სხვადასხვა რაღაცა არის. თუ ლაპარაკობთ ამერიკა საქართველოს ურთიერთობებზე, მაშინ ამ შემთხვევაში მართლაც მეგობარი აქტი უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ორმხრივ ურთიერთობების სამომავლო გამოსწორების კონტექსტში ის ითამაშებს მნიშვნელოვან როლს. თუ ლაპარაკობთ საქართველო-ნატოს ურთიერთობების კონტექსტში, ნატოსთან ამ შემთხვევაში თუ მგონი ნებამიბოზეთ კი არ გეკამათოთ, უბრალოდ ჩემ მოსაზრება მოგახსენოთ იმასთან დაკავშირებით, რომ თუ მეგობარი აქტი ეს ნაწილი თავისუფალი ვაჭრობა, ვიზო მიმოსვლა, დახმარებები შევიდა ძალაში, თავისუფალი სამყაროს ლიდერის გავლენა ნატოზე როგორც ორგანიზაციაზე იქნება არსებითი და ამ შემთხვევაში, ნუ არ მინდა თქვა რომ ეხა ერთ წელიწადში მეთქი ცხადია საერთაშორისო კონტექსტის გათვალისწინებით, მაგრამ ჩვენ ოპტიმისტურიც მინდა ვიყო მართებულად გამიგეთ, ჩვენ მალევე აღმოფხვით იმ დანაკარგს, რა იმ უფსკრულს ამოვავსებთ, რომელშიც ჩვენ ჩაგვაგდო. ხო, მე ძალიან მინდა რომ ჩვენ მალე აღმოფხვრათ ეს დანაკარგი, მაგრამ მინდა ვიყოთ რეალისტები, რომ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ იმდენად გავიფუჭეთ ურთიერთობები არამხოლოდ შეერთებულ შტატებთან, არამედ გერმანიასთან, საფრანგეთთან, ბალტიის ქვეყნებთან, პოლონეთთან. რა ვიცი, ეს ჩამონათვალი უსაზღვრო შემიძლია, რომ ძალიან რთული იქნება უკან დაბრუნება. შეუძლებელი არ იქნება, მაგრამ იქნება ძალიან რთული და არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ერთ დღეში ყველაფერი შეტრიალდება. რა შეიძლება მეგობარი აქტი? მეგობარი აქტი არის ზუსტად ის გზა, ის საშუალება, რითაც შეიძლება ის პროცესი, რასაც ახლა საუბრობთ, განხორციელდეს შედარებით უფრო შემოკლებულ ვადებში. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ შევძლებთ და დავადასტურებთ, რომ საქართველო მართლაც არის იმღირებულობებს ერთგული, ისე ერთგულიც მართლა ვართ და ვიყავით, ხო? და შეგვიძლია, რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობა მართლაც
ავაშენოთ ისეთი, რაზედაც თავობები ოცნებოდნენ, ევროპული დემოკრატიული განვითარებული საქართველო. სხვა შემთხვევაში, იმიტომ ეს არის საფუძველი ურთიერთობისა შეერთებულ შტატებთანაც, ევროკავშირთანაც, ნატოსთანაც, სხვა შემთხვევაში ჩვენ არანაირი დახმარება არ გვექნება, იმიტომ ეს არის ღირებულებითი ერთობა და ჩვენ ეხლა მოვახერხეთ ბოლო რამდენიმე წელიწადში აი ამ საფუძველთა საფუძვლის შერჩევა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ გევარდთ იმ პრინციპებზე და იმ ღირებულებებზე და აქედან გამომდინარე, სწორედ როდესაც შეერთებული შტატები ამბობს, რომ ჩვენ ხარს უჭერთ და დაუჭერთ ყოველთვის ხარს ქართველი ხალხის დასავლურ არჩევას, ეს არ არის მხოლოდ განცხადება. ეს მეგობარი აქტი სწორედ ამის დადასტურება არის, რომ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მოგცეთ საშუალებას, რომ დაგეხმაროთ, ჩვენ დაგეხმარებით და ეს დახმარება იქნება ძალიან სერიოზული. უღრმესი მადლობა, ბატონ თენგიზ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. თენგიზ ფხალაძე იყო ჩვენი სტუმარი, მას წარმატებას ვუსურვებ.